გიგი, ასეთი რამე გაქვს მოყოლილი საქართველოში როცა არ ვარ, ძირითადად დედას ვეკონტაქტები, მირეკავს, მაგრამ თუ მე ვერ გავედი კონტაქტზე, მერე ჩემ ძმაკაცებს ურეკავსო და აღარ მახსოვს სად რაღაც გასტროლზე იყავი, აკლიმატიზაციის გამო ცუდად გახდი და დედამ დაგირეკა, რომ სურათებში არ ჩანხარო. არ ჩანხარო, ამერიკაში ვიყავი. ხო და ხომ მშვიდობაო. მამას აქვს ეგეთი წინაგრძნობა? მამაჩემს უფრო არა, უფრო დედაჩემს აქვს ეგეთი წინაგრძნობა რა. მე მგონი მამები უფრო რაღაცა დიდ მოვლენებს აქცევენ უფრო ყურადღებას ვიდრე წვრილმანებს, რა მე ესე მგონია რა. საერთოდ კაცი უფრო ესეთი ექსპერიმენტი ჩაატარეს, ახლა არ ვიცი რამდენად მართალია ტყუილია, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ექსპერიმენტი ჩაატარეს და ქალებს რაღაც 500 ქალს და 500 კაცს მოუყვეს ერთი და იგივე ამბავი და შემდეგ მოაყოლეს სხვებისთვის და აღმოჩნდა რომ კაცების უმეტესობამ დაიმახსოვრა მთავარი ამბავი რაც იყო. აი ამ და ქალების უმეტესობამ დაიმახსოვრა წვრილმანები რაც იყო რა. აქედან გამომდინარე, ეხლა ეს ცუდი მაგალითია, მაგრამ ქალები უფრო აი პატარ-პატარა დეტალებს უფრო რაღაცნაირად ყველა დეტალს აქცევენ ყურადღებას რა. კაცები უფრო არა, იმიტომ რომ აი ეხლა მეც აი ჩემი ცოლიც აი ვთქვათ რაღაცა თუ ვერ ვიცით ბავშვი უნდა მოვიდეს ვთქვათ ქვემოდან ამოდის და ერთი წამი არა ვაიმე რა მოხდა? ალბათ იქ ლიფტი ხო არ იმას და ან იქ ხო არ გაიშლე ან იქ და მე ამოვა რა.